Antisახელმწიფოებრივი და მოღალატეობრივი პოზიცია. Ასე აფასებენ ოპოზიციაში პატრიოტთა ალიანსის მოსკოვში ვიზიტს. Რუსეთის მიერ უკრაინაში განხორციელებული გენოციდის ფონზე ირმა ინაშვილის ოკუპანტ ქვეყანაში ვიზიტი ოპოზიციისთვის კატეგორიულად მიუღებელია. Სწორედ ამიტომ ისინი პატრიოტთა ალიანსის ლიდერებს მტერთან კოლაბორაციაში ადანაშაულებენ. მიიჩნევენ, რომ პატრიოტთა ალიანსი ქართული ოცნების რადიკალური დაჯგუფებაა. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ პრორუსი განწყობის მქონე პარტია მოსკოვში ქართულმა ოცნებამ გაგზავნა, რადგან მათი თქმით, ქართული ოცნება პატრიოტთა ალიანსის სახელით აკეთებს იმას, რის გაკეთებასაც თავად ღიად ვერ პედავს. ჩვენ ვაპირებთ და ამის შესახებ დამატებით გაცნობებთ უახლოეს მომავალში საკანონმდებლო ინიციატივების შემოდა და საქართველოს პარლამენტში, რომელიც საზოგადოებისთვის ნათელს გახდის, როგორ მიმოქმედებთ ჩვენ, როდესაც მოვალთ ხელისუფლებაში იმისთვის, რომ აღკვეთოთ რუსეთის შესაბამისი გავლენა ჩვენს პოლიტიკურ პროცესზე, ჩვენი სახელმწიფოს და ქართველი ხალხის ინტერესების საწინააღმდეგოდ. იმის შემდეგ, რაც ნახეთ ბუჩას ტრაგედია, რაც ნახეთ ტრაგედიებს, როცა პატარა ბავშვებზე ძალადობენ, კლავენ ადამიანებს, ჩადიან ომის დანაშაულებს, იმ ხელისუფლებასთან ლაპარაკი ნიშნავს მტერთან კოლაბორაციას. ესენი პატრიოტთა ალიანსი არ არიან, ესენი არიან მოღალატეთა ალიანსი. პატრიოტთა ალიანსის მოსკოვში ვიზიტები უნდა განვიხილოთ შაჰაბასის მიერ კახეთიდან მოსახლეობის გადასახლების შემდეგ კეთილმეგობრობაზე, რომ ჩასულიყო შაჰაბასთან ქართული დელეგაცია. მსგავსი მსგავსობა და უზნეობა არის პატრიოტთა ალიანსი, რასაც აკეთებს დღეს. პატრიოტთა ალიანსი თქვის, ახლა ჟირინოვსკის პანაშვილიძე ვარ ჩასული, მაგრამ არ დაიჯერებს ამას არავინ, თუ რატომ არიან ჩასული, ძალიან კარგადაც ჩანს. ჩავიდნენ რუსეთში იმისათვის, რომ შემოიპატიჟნონ რუსეთის საქართველოში. ეს არ არის პატრიოტთა ალიანსის გადაწყვეტილება. ვამბობთ პატრიოტთა ალიანსს, გულისხმობთ ქართულ ოცნებას. ეს არის ქართული ოცნების დესანტი, ქართული ოცნების მიერ გაგზავნილი და ჩვენ ველოდებით პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის განცხადებას. ვნახოთ, დაგმობს თუ არა აი ამ ანტისახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებას. ქართული ოცნება მოკავშირე პარტიებით აკეთებს იმას, რასაც თვითონ ვერ ბედავს. შემოგდება ნეიტრალიტეტის დღეს ქვეყანისთვის არის ჩვეულებრივად მოღალატეობრივი პოზიცია და ეს ქმედებები მათი გამოუსწორებელ ზიანს აყენებს ქვეყანას როგორც შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. მართველი პარტიის ლიდერების ნაწილი ირმა ინაშვილისა და დავით თარხანმოურავის მოსკოვში ვიზიტს ემიჯნება. ამბობენ, რომ რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებული ომის ფონზე მსგავსი ვიზიტები მათთვის მიუღებელია. ქართულ ოცნებაში ოპოზიციის ბრალდებებსაც უპასუხეს და თქვეს, რომ პატრიოტთა ალიანსთან მათ კავშირი არ აქვთ. რა ნეიტრალიტეტზეა საუბარი მაშინ, როდესაც მეგობარ ქვეყანაში ომი მიმდინარეობს, ადამიანები იხოცება, ქვეყანა ინგრევა, ქალაქები ნადგურდება, ასეთი ვიზიტები ნამდვილად არ არის მისაღები და ჩემთვის პირადად კატეგორიულად მიუღებელია. პარწუხაროდ, აი ამ ოპოზიციური სპექტრის ნაწილია დღეს ის ადამიანი, რომელიც საქართველოში აგვისტოს ომის შემდეგ პუტინთან ერთად იდგა პაკლონაიაგარაზე და დღეს აქეთ მოგვიწოდებს. დასაგმობია ისიც და დასაგმობია, რა თქმა უნდა, პატრიოტთა ალიანსის ლიდერების რუსეთში ვიზიტიც, რომელიც უკვე მეორე თუ მესამეა. სწორად რომან გოცილიძემ შემოიყვანა საქართველოს პარლამენტში ის ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ახორციელებდა რუსულ ინტერესს და ამაყობდა ამით. დადიოდა ხან კალაშნიკოვს ხვდებოდა, ხანვის და მათთან ლაპარაკობდა იმაზე, როგორ არ უნდა გამხდარიყო საქართველოს ნატოს წევრი და როგორ უნდა ქონოდა ნეიტრალიტეტის პოზიცია. და ბატონი რომან გოცირიძე იყო იმ პარტიის წევრი და იმ ფანჩატურში იჯდნენ მისი თანაპარტიელები, სადაც ქალბატონი ნინო ბურჯანაძე იგივეს აკეთებდა. ირმა ინაშვილი ქვეყნის ნეიტრალიტეტის მომხრე რომ არის, ეს პრორუსული პარტიის ლიდერს არაერთხელ უთქვამს. პოლიტიკოსებისა და საზოგადოების ნაწილის კრიტიკას მან სოციალურ ქსელში უპასუხა, სადაც წერს, რომ დრო არის საქართველოს ოფიციალურ კრემლს მშვიდობაზე ესაუბროს. უფრო მეტიც, ინაშვილი ომში მყოფ უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმირ ზელენსკის ნაციონალური მოძრაობის პარტნიორად ასახელებს და მიიჩნევს, რომ ოფიციალური კიევი საქართველოს შიდა საქმეებში უხეშად ერევა. პრორუსი პოლიტიკოსი ზელენსკის საქართველოს რუსეთთან კონფლიქტში ჩაბმის მცდელობაშიც ადანაშაულებს.
agresor Rusetchi vizitit Irma Inashvili da David Tarkhan mourave imqopebian da shekhvedrebs Rusetis Federaluris Sabchos sagareo urtiertobata komitetis tavjdomaris muadgilestan Vladimir Jabanovtan da amave komitetis tsertan Mikhail Sinitsintan martaven es ar aris pirveli shemtkhova rotsa patriotta aliansi Moskovshi ofitsialur shekhvedrebs martavs.